მოგესალმებით მეგობრებო. კიდევ ერთი კვირა გავიდა და ჩვენ შევხვდით ერთმანეთს. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ მაჭარაშვილი ბიძინა, რომელიც გახლავთ მსახიობი და მე ველოდებოდი ამ ადამიანს ერთი კვირის განმავლობაში, როგორც იქნა მოიცალა. დიდი მადლობა ბიძინა, რომ მომზანდით და მადლობა თქვენ. აი იმედია, რომ მომავალშიც გამონახავთ და სპადროსაც გვესტუმრებით. ბატონი ბიძინა, გახლავთ ადამიანი, რომელიც არის პროფესიონალური მსახიობი და ავტომობილთან აქ ის შეხება, რომ ის არის მგზავრი და არის ფეხით მოსიარულე. ყველა ადამიანი, რომელიც გამოდის სახლიდან, ხდება საგზაო მონაწილე. და ესენი არიან მძღოლები, რა თქმა უნდა, ფეხით მოსიარულეები და მგზავრები. და ჩვენ გზაში ვსაუბრობდით, რომ შეიძლება თუ არა, რომ მგზავრმა დაუშვათ გამოიწვიოს ავტოსაგზაო შემთხვევა. შეიძლება, იმიტომ რომ ის თუ ჩააფრინდა საჭეს მძღოლს შეუშალა ხელი, ვილაპარაკეთ მაგაზე. რა თქმა უნდა, ფეხით მოსიარულე თუ იქ გადადის, სადაც არ შეიძლება გადასვლა, შეიძლება მის გამოც მოხდეს ეს ყველაფერი. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორი გახლავთ პრემიქსი. ეს კომპანია ცდილობს, რომ ყოველთვის შემოიტანოს საქართველოში მაღალი ხარისხის სათდარიგო ნაწილები, საზეთ საპოხი მასალები და ჩვენ აუცილებლად ვეცადოთ, რომ ჩვენი ავტომობილისთვის შევიძინოთ მხოლოდ ის პრემიუმ ხარისხის სათდარიგო ნაწილები, რომელიც გაუხანძლიოს ჩვენს ავტომობილს სიცოცხლეს, ასე ვთქვა. და მე და ტელეფონის ნომერი გამოვაცხადო 595-855-155. ამ ტელეფონის ნომერზე დარეკავთ და თქვენ მაღალი კვალიფიკაციის მქონე მენეჯერი დაგაკვალიანებთ, თუ როგორ უნდა მოიქცეთ და სად უნდა მიბრძანდეთ, რომ თქვენი ავტომობილი შეაკეთოთ და შეიძინოთ სხვადასხვა სათდარიგო ნაწილები. კიდევ ერთხელ გამოაცხადებ 595-855-155. ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ, როგორ მოვამზადოთ ავტომობილი ზამთრისთვის და თან შორმანძილზე, როდესაც მივემგზავრებით. იმიტომ რომ პატარა მანძილებზე, როდესაც მოძრაობს ავტომობილი, შეიძლება მან რამდენიმე წელიწადი იმოძრაოს და პრობლემა არ შეექმნას, მაგრამ როგორც კი შორმანძილზე ფაქტურად გამოცდა არის ეს ავტომობილის, მაშინ ეწყება ხოლმე პრობლემები. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი სვავს ხოლმე კითხვას, რომ ქალაქში დავდიოდი, არაფერი არ მოძიოდ და პატარა მანძილებზე და როგორც კი გავედი ქალაქ გარეთ და გავიარე 50 ან 100 ან მეტი კილომეტრი, სადღაც დაზიანდა ავტომობილი. მე აგიხსნით, ერთ რამდენიმე მომენტს აგიხსნით, როდესაც ან ზრავში აკლია ზეთი და არ არის ნორმა, ან გადაცემათა კოლობში, ან ტრანსმისიაში ზოგადად, შეიძლება რომ პატარა მანძილებზე არაფერი არ მოუვიდეს ავტომობილს, იმიტომ რომ ვერ ასრებს იმ გახურებას და ის საკმა ის ზეთი ასე თუ ისე აკმაყოფილებს, მაგრამ როგორც კი ის ხანგრძლივად იწყებს ექსპლუატაციას, შედის ავტომობილი და მასში ეს ტუმბო საშუალებები ზეთი ადის და ზეთავს იქაურობას და აღარ ყოფნის ქვევით, ხომ? ეს გრძელდება რამდენიმე საათის განმავლობაში, უკვე თავს იჩენს ხოლმე და კიდევ ერთ დავამატებ, რომ ზეთი არა მარტო ზეთავს, არამედ აგრილებს კიდევაც ავტომობილს, როდესაც ჩადის ქვევით კარტერში, ის გრილდება ჰაერის ნაკადის საშუალებით და შემდეგ იზეთება და ორ საქმეს აკეთებს და ქვევით კარტერში აღარ არის ზეთი, იმიტომ რომ იყო ნაკლები, მინიმუმზე ნაკლები და უკვე პრობლემები ექნება. ასევე სატრანსმისიაშიც და ეს არის ერთი ორი მაგალითი, რომლის გამოც აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ყველაფერი იყოს ნორმაში. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩვენ შორმანძილზე გავემგზავროთ და ის არ მოვამზადოთ ავტომობილი. ჩვენ რა სანამ გადავალთ ახლა ძირითად თემაზე და დავიწყებთ განვახსოვთ, ასე ვთქვათ, ბატონო ბიძინა, მე მინდა გითხრათ ესეთი რაც კითხოთ უბრალოდ. ხო. აი ფეხით მოსიარულებთან დაკავშირებით, თქვენ რაიმე შენიშვნა თუ გაქვთ, ან უბრალოდ ავტომობილების ზღოლებთან დაკავშირებით, მოგწონთ, რა არ მოგწონთ, რა ამ პირიქით? ეხა ბევრი პრობლემები გვაქვს საქართველოში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა მოსაწესრიგებელი არის. ეს ზღოლებიც არ უთმობენ ერთმანეთს, არ უთმობენ. ჩვენ მოვდიოდით, ეხლა ხო ნახეთ რა მომხდა, რა ცაცობი იყო და გავჩერდი და გათავისუფლებული იყო და უკან მდგომა გამასრო. დაშინელებები. უარეს ცაცობი. აი ფეხით მოსიარულესთან დაკავშირებით იქნება გითხრათ, აი თქვენ აი ხო ნახეთ დღეს რამდენიმე ადამიანმა ზოგმა გადაგვირბინა. ის არ დამავიწყდება, ის კაცი არ დამავიწყდება.
მიკროფონი ძრო დადიოდა. ხო. პირველად ნახე ცხოვრებაში რა და გააოგდი და გავშრი რა. ხო, გასაგებია. ესეც ცოტა სახიფათოა, იმიტომ რომ ეს. ნუ, გუჩაში ესეთი მოძრაობა. ხო, რა თქმა უნდა, ინტენსიური მოძრაობის დროს ზოგი ძალიან გაჭირვებულია და დადის და ითხოვს თანხას, მაგრამ თან საფრთხეში აგდებს თავის თავს და სხვასაც უქმნის პრობლემას, მე მესმის. რაც შეეხება აი ეს საცობებთან დაკავშირებით, ყველა ვარიანტში ყველას ეხება. არ აქვს მნიშვნელობა, მარტო მძღოლები არ არიან აქ. მშოვლებ მგზავრებიც უკვე ნერვიული სტრესის ქვეშ არიან. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც ტაქსს გამოიძახებ და გინარო ჩქარა წახვიდე სადღაც, ხო? გამოდის რომ პირიქით ჩქარა კი არ მიდიხარ, ნუ იგვიანდება, იმიტომ რომ საცობში ხარ, ხო? ერთი საათი დაძრებული გამოიძახო ტაქსი და შანსი არ არის. თქვენამდეც ვერ მოდის. დანიშნულ დროზე მიხვიდე, შანსი არ არის. ხო. ხო და აი ზუსტად ადრე იყო რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს ესეთი დაგვიანების მომენტი არსებობს და დღეს უკვე როგი დომდგიდოდეს მაინც ვერ მიდიხარ დროულად. ხო და ის ეხლა რა ხდება? გავაგზავნოთ მოდი თაბა ჩვენს სმენელებს და მაყურებლებსაც მე შევახსენებ ჩვენს სმენელებსაც და მაყურებლებსაც რომ თქვენი რადიო მომართული არის FM 99-ზე და 3-ზე და თქვენ შეგიძლიათ გვიყუროთ ახლა პირდაპირ ეს ჩვენ გვიყურებენ YouTube-ზეც და Facebook-ზეც და ძალიან ბევრი ადამიანი გწეს ხოლმე და გვეკითხება სხვადასხვა კითხვას ვავენ და ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ავხსნათ თუმცა ჩვენს პოდკასტში რასაც საუბრობთ, პრინციპში გასაგები არის უკვე ყველასთვის, რომ როგორ და რატო, აი რატო უნდა მოიქცეთ ესე და რატო არ უნდა მოიქცეთ ისე სიტყვაზე, რა თქმა უნდა, ყველა ვინც ჩვენ გვისმენს სისტემატურად, მათ უფრო დიდი ინფორმაცია, მეტი ინფორმაცია აქვს და მოდით ახლა გავყვეთ მიმდევრობით, რას ნიშნავს ზამთრისთვის მომზადება, ავტომობილის მომზადება და რას ნიშნავს შოუზაზე? საინტერესოა ჩემთვისაც რა. კი, რა თქმა უნდა, თქვენ აუცილებლად გადასცემთ ამას ოჯახის წევრებს, მეგობრებს და ასე შემდეგ. ყველა ხო ვერ გვისმენ, ზოგი სამსახურშია, ზოგი სადღაც, ნუ უბრალოდ რაღაც საქმეზე არის და შეხვედრაზეა და უბრალოდ ახლა რადიოს ვერ ჩართავს და ვერ მომისმენს. ხო, ესე იგი, წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვაპირებთ სადღაც გამგზავრებას და გვიახლოვდება ზამთარი. არ ვიცი, შეიძლება ხვალ ზეგ მოვიდეს თოვლი და ისე კარს მოგვიკაკუნა უკვე ჩვენ ზამთარმა. ბევრ ადგილას საქართველოს უკვე თოვლი დიდი ხნის წინ მოვიდა უკვე და ჩვენ არ ვიცით უბრალოდ ხო სად ყველა მიმართულებით დადიან ადამიანების კატეგორია ზოგიერთი დიდი ხანი უკვე გუდაურში დადის ხო რა საქმეა ხო უფრო ზამთრის პერიოდში გუდაური ბაგურიანი ხო ხო ზაფხულში დადიან მაგრამ აი ზაფხულისთვის ძალკე უხსნი ხოლმე თუ რა როგორ უნდა მომზადოთ და რაც უნდა მივაქციოთ ყურადღება რომ საბურავები აუცილებელია ზაფხულის დავაყენოთ ზაფხულში და ასე შემდეგ, ხო? ანუ სეზონურობას გააჩნია ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა პირველ რიგში მე მინდა ყველას მოგმართოთ. სასწრაფოდ დაბერეთ საბურავები. ყველა თქვენთანგანს, ვისაც ვინც ზაფხულში დადიოდა და ჩვეულებრივად მოძრაობდა ზაფხულში და საბურავები არ შეუცვლია და არც დაუმატებია წნევა, თქვენ საბურავებში რამდენი, აი დავშოთ თუ იყო 2 და 2-ზე გაბერილი, 1 და 6 ან 1 და 7-ზე არის, ბევრად არის დაშვებული, ასე ვთქვა, თქვენი საბურავები და რატო? იმიტომ რომ სიცივის დროს ნებისმიერი ეს ჰაერის ჩათვლით იკუმშება და წნევა واردება. თუ არ გინათ რომ თქვენი საბურავების დისკები დაიღუნოს, ავტომობილის დისკები და ასევე საწვავის ხარჯმა არ მოიმატოს ძალიან და საბურავები არ დაზიანდეს, სასწრაფოდ, აი ჩვენი გადაცემის შემდეგ, როგორც კი მოგიხერხდებათ, შეაყენეთ სადმე ავტომობილი, სადაც არის ვულკანიზაცია და შეამოწმეთ თუ არ ჯერათ. თუ ზაფხულის მერე თქვენ არ დაგემატებიათ საბურავებისთვის, თქვენი საბურავები არის საკმაოდ დაბალ წნევას გიჩვენებს და აუცილებლად მოუმატეთ და თქვენი საწვავის, რა თქმა უნდა, შემცირდება და საფრთხის შემცველი ასევე საბურავებში წნევის დაცემა, იმიტომ რომ მანევრის დროს ის მდგარადი არ არის. და შეიძლება რეზონანსში მოვიდეს და ავტომობილი მოწყდეს, მოცურდეს. და ალბათ გვინახია ჩვენ საბურავების კვალი, რომელიც რაღაც მომენტში ძალიან წვრილდება, იმიტომ რომ ის იხრება ბორბალი და ძალიან წვრილ ზოლს ტოვებს კვალს. ეს იმის ბრალია, რომ საბურავი იყო და არა იმდენზე გაბერილი ამდენს ქარხანა წარმოებული გონება, არამედ ბევრად ნაკლებზე. მოკლედ ჩვენ აუცილებლად უნდა წნევა შევამოწოთ საბურავების, ამით დავიწყეთ. აუცილებლად უნდა ზეთი უნდა შევამოწოთ ავტომობილში თუ ზრავში, აუცილებლად უნდა ტრანსმისიაში. თუ ეს არის მაღალი გამოვლობის ავტომობილი ან უკანა წამყვანი თვლებიანად, აუცილებლად უკანა ხიდში უნდა შევამოწოთ ზეთის დონე.
რამე პრობლემა რო შეგვიქნება ზამთარში და ყინვაში, ამის გაკეთება არის საკმაოდ ძნელი. ამიტომ სანამ დადგება ზამთარი და ყინვები დაიწყება, ჯობია ეს ყველაფერი მოვითაოთ და გვეცოდინება, რომ გაზაფხულამდე ავტომობილს შეხედვაც კი არ უნდა ქვევიდან, თუ რა თქმა უნდა რაღაც ისეთზე არ გადავიარეთ, ან არ მოგვიწია ძალიან ცუდ გზებზე სიარული. რაც შეეხება შემდეგს, ეს გახლავთ ზეთი ზონე ვთქვით, საქარე მინის ავში აუცილებლად ჩავასხათ სპეციალური სითხე, რომელიც არ იყინება და თან წმინდავს. მარტო რო არ იყინება, ეს საკმარისი არ არის. აუცილებლად უნდა შეიცავდეს შამპუნის რაღაც თვისებებს, რომ ჩვენი საქარე მინა გაიწმინდოს. კარგად, არის ხო, ეს რაღაც კაფევით გამოდის ხო, რაღაც შემინიშნავს ხო. ეს არის ზაფხულისთვის და არის მეორენარი, რომელიც კაფევით არის და თან პლუს ანტიფრიზია შეგინი, რომ არ გაიყინოს. გასაგები. და მე მინდა კიდე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და კიდე გავიმეორო, რომ ჩვენს წინ მიმოვალი ავტომობილებიდან გამოტყორცნილი ის გამონაბოლქვი ჩვენ საქარე მინაზე ილექება და ალბათ გინახიათ ღამით განსაკუთრებით ჩანს კარგად, როდესაც წვიმა წამოვა, ისინი საწმენდები დორნიკებს რო ეძახით, იზილება, რაღაცნაირად ცხიმიანი ხდება. ეს ცხიმი ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და კიდევ გავიმეორებ, რომ ზაფხულში ეს, როდესაც მწერები ეჯახება, ისიწევს, ხოლო ზამთარში, ანუ როდესაც ხარ მწერები არ არის, იმიტომ რომ ამ პერიოდში არ არის მწერები, მაგრამ არის გამონაბოლქვი. ზაფხულში ორივე არის. და ამიტომ ჩვენ აუცილებლად ვჭირდება წესით უნდა გავწმინდოთ სპეციალური ნაჭრით, რბილი ნაჭრით, რომ არ დაიკაცროს მინა, იმიტომ რომ არის ხომ ესეთი უხეში ნაჭერი, რომელიც თუ გავწმინდეთ და არის ტალახიანი ჩვენი მინა, იქ არის კენჭები და იმასო დაუწყებთ გაწმენდას, ის იმ კენჭებით დავკაცრავთ ჩვენ ავტომობილსაც და საქარე მინასაც. ამიტომ ჩვენ ვჭირდება სპეციალური სითხე, ჯერ უნდა ჩვენ ეგრეთ წოდებული მაღალი წნევის საშუალებით უნდა გავრეცხოთ, რომ ჩამოვწმინდოთ ის ტალახიანი ადგილები და შემდეგ უნდა ჩვენ გავწმინდოთ სპეციალური სითხით, რომელიც აშორებს აი ამ ცხიმებს, გამონაბოლ ცხიმებს, რომელიც მავნებელია პირველი შეთქმა ადამიანისთვის და რა თქმა უნდა ავტომობილის საქარე მინასაც აჭუჭყიანებს და ჩვენ ვერ ვხედავთ ამ ცხიმს, სანამ წვიმა არ წამოვა. როგორც კი წვიმა წამოვა, მაშინ დაიწყებს თუ არა გაწმენდას, იზილება რაც ქონივით უკვე თქვიმეს. აუცილებლად ჩვენ 1-2 ლიტრი წყალი უნდა ჩავდოთ პლასტმასის ბოთლში. არავითარ შემთხვევაში შუშის ბოთლში არ უნდა ჩავდოთ. შუშის ბოთლში რატომ არ უნდა ჩავდოთ? შეიძლება ის გატყდეს და ავტომობილში ჩაიყაროს წყალი. ეს ძალიან ცუდი არის და ფაქტიურად მისი ამუღება ვერ მოხერხდება, წყლის ამოსუფთავება თუ არ დაიშალა მთლიანად ნოხი თუ არ ამოვიყით. ამის და სოკო შეიძლება გაჩნდეს იქ. ამის გარდა შუშაში საერთოდ შესანახად კარგია, მაგრამ სამგზავრო თავით ცუდი, იმიტომ შეიძლება ვიღაცა დაშავდეს ამ მინა სახიფათოა. და კიდევ ერთი რამ, რომ არასდროს არ ავავსოთ ბოთლი, ეს იქნება მინა თუ ეს იქნება პლასტმასი და მე პლასტმას გირჩევთ, რომ ავტომობილის პლასტმასის ბოთლით ქონდეს ეს დასალევი წყალი. არასდროს ბოლომდე არ ავავსოთ, იმიტომ რომ სითბოში ფართოვდება ნებისმიერი მას არ აქვს მნიშვნელობა და ის აუცილებლად გახეთქავს ამ თავსახური მოძრება ან რაღაც მომენტი. რა თქვი, თქვენ ალბათ დაკვირვები ხართ, რომ როდესაც იყიდება ნებისმიერი სითხე, ეს ალკოჰოლი იქნება, უალკოჰოლო იქნება, ნებისმიერი ბოლომდე არ არის სავს. ეს ზუსტად ის დატოვებული არის, ზუსტად ის თადარიგს იჭერენ, რომ თუ ის გაფართოვდა, რო არ მიაწვეს და არ გახეთქოს. ანუ ეს ავტომობილის ავსსაც ეხება. ზოგიერთი ადამიანი ბოლომდე გადაავსებს ხოლმე ავს, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ამან შეიძლება სერიოზული პრობლემები გამოიწვიოს, როდესაც პისტოლეტი ამოაგდებს და იმ ავში შეიძლება 55 ლიტრი ჩადის, მაგრამ თუ თქვენ ძალით ჩაზღოთ, შეიძლება 60-ით ჩავიდეს. ის 5 ლიტრის ფართობი ზუსტად იმისთვის არის, რომ ტრანსაკუთრებით ზაფხულში, ახან სიტყვა მოიტანა, უბრალოდ ვიტყვი, ახლა ზაფხული არ არის, მაგრამ რომ მიცოდეთ, რომ ზაფხულში, როდესაც თქვენ საწვავს ასხავთ, ის ამოდის მიწის ქვეშ, არის ავზები, სადაც არის დაახლოებით 10-15 გრადუსი და როდესაც თქვენ ავტომობილში ასხავთ, იქ არის გარეთ დაუშვათ 40 გრადუსი და თუ მზეში გააჩერეთ, შეიძლება 60-მდე დავიდეს და ამან ეს გააფართოვებს ამ ბენზინს და აუცილებლად დაიწყებს გადმოჟონვას და სუნიდგება ხოლმე. მე უნებიან ხოლმე მე ახლობლები, რომ აი მე გადავავსე და იმის მერე სუნია, იმიტომ რომ თქვენ გააუბედურეთ თქვენი ავტომობილი მისი საჰაეროდან, რომელიც აიდანაც გაზები გამოსულიყო, წამოვიდა ბენზინი.
საწვავი და იქ ნახშირია სპეციალური ესეთი აუზია ნახშირი სადაც იფილტრება და იქ შევიდა არა გაზები არავით პირდაპირ ბენზინს საწვავი შევიდა და დააზიანე თქვენ უკვე და სახიფათოც არის შეიძლება უბრალოდ ხანძარიც კი გაუჩნდეს შეიძლება წვეთებიც კი და წვეთაც დაიწყოს ამ მექანიზმა. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ დაიწყოთ საწვავის აუზის გადავსება. გავსება შეიძლება პისტოლეტი როდესაც ამოაგდებს ავტომატი ასე ვთქვათ. იმის მერე შეიძლება რაღაც პატარა დავამგვალოთ თანხა, მაგრამ ის რომ რამდენიმე ლიტრი კიდე შეგინ ჩავასხათ ავში, ყოველად დაუშვებელი. ეს არ გააკეთოთ არასდროს. ამას ხშირად ვიძახი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეხლა რა ისთვის გვინდა ჩვენ წყალი? რატო უნდა გქონდეს წყალი? როდესაც ჩვენ თან ზამთარში რომ ვიდეთ, თუ ზაფხულში გჭირდება რა თქმა უნდა, მაგრამ არ არის გამორიცხული ჩვენი მგზავრობის დროს ავტომობილი მოცურდეს დაუშვათ მოყინულ გზაზე და მერტმა არ ქნას თუ რამე დაგვემორჩილოთ, მაგრამ ჩავსრიალეთ სადღაც დაუშვათ ხევში, ხო? და ნატრიმარზედაც ხო ხოლმე რაღაცაა მოსხიალება და ის რა გამო ახალ მოწვენულია ძალიან სწორი აზრით არის. ახალი მოწვენული რატო? იმიტომ რომ იქ არის ატმოსფერული მტვერი, იქ არის რაღაც ჭუჭყი არის, ტალახით ზოგ ავტომობილს სვივა ეს ყველაფერი ტალახები და არის გამონაჟონი, ზეთის გამონაჟონი სხვადასხვა ავტომობილებს. იქ არის ფორები, რომელიც არ ჩანს და თან არ გვიშლის ხელს მშრალში, მაგრამ როგორც კი წვიმა წამოა, ეს ყველაფერი აიზილება ერთმანეთში და როგორც მოყინული ესეთი ეფექტი. მინახია კი. იმიტომ აი ძღოლები ალბათ გაგიგიათ, რომ ესეთი გამოცული ძღოლები ზახე ახალი მოწვიმული არის ძალიან სახიფათო. და ამჟამად მე რომ გადარეცხავს უკვე ამ ყველაფერს და თუ ცოტა ესეთი წვიმა მოვიდა, შემდეგ ისეთი სახიფათო არ არის, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ მშრალსა და მოწვიმულს შორის, ანუ სველ გზას შორის არის განსხვავება, ну, დაახლოებით 30%-ით მცირდება მოჭიდულობა. დაახლოებით 80% არის მშრალში. ამაზე ბევრჯერ ვაქ ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავამეორებ, რომ 80% იმიტომ არის, რომ მთლიანად საბურავი მთლიანად არ ეჭიდება იმას, რა ქვია, ასფალტს მაგალითად, იმიტომ რომ მას აქვს პროტექტორი. ახლა ალბათ ზოგს გაუჩნდება კითხვა, რომ პროტექტორის გარეშეა, აბა როგორ ვივლითო, მაგრამ აი სარბოლო ავტომობილის პროტექტორი არ აქვს, რომ შრალ გზაზე და იმას აქვს თითქმის 100% მოჭიდება, მაგრამ წვიმაში საერთოდ არ აქვს მას მოჭიდება. ამიტომ ჩვენ ჩოვლებრივი ადამიანები, როდესაც დავდივართ ქუჩაში, მას უნდა ქონდეს პროტექტორი, რომელიც შრალზეც იმუშავებს და სველზეც იმუშავებს. ჩვენ ხო ვერ გამოვწვით სარბოლო ავტომობილი წამებში, საბურავს და წვიმის საბურავს ხო ვერ დავაკეთებ? ამიტომ დავაკეთებ, ამიტომ ისეა გაკეთებული და გათვლილი ქარხნულად, რომ ჩვენ ვიმოძრაოთ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, ცოდნა არის საჭირო. ადამიანს თუ აქვს თეორიული ცოდნა და მეორე პრაქტიკაშიც განახორციელებს ამ ყველაფერს და ისწავლის, რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი არის მაქსიმალურად უსაფრთხო. და მოდით ბარემ ვთქვათ, რომ რა არის, რაში გამოიხატება ჩვენი უსაფრთხო მგზავრობა. ეს არის საინტერესოა თქვენი ისა. კი ბატონო, მადლობა. პირველი შე მძღოლს უნდა ქონდეს თეორიული განათლება, შემდეგ პრაქტიკული, ძალიან დიდი გამოცდილება, დიდი მნიშვნელობა აქვს პრაქტიკას, მაგრამ თეორია უნდა ქონდეს. მარტო პირდაპირ პრაქტიკა, ჩვენ მე პირადად ვიცნობ უამრავ მძღოლს, რომელსაც პრაქტიკა აქვს, თეორია არ აქვს, ნასწავლი არასდროს. რა თქმა უნდა, ახალბედას ბევრად ჯობს, მაგრამ მას რო ქონოდა გავლილი თეორიული ისა მეცადინეობა, ის იქნებოდა 10 თავით კიდე უფრო მაღლა. ამიტომ მძღოლზეა დამოკიდებული ავტომობილის მდგომარეობაზე, რა თქმა უნდა, ტექნიკურ მდგომარეობაზე და აუცილებლად ამინდზე, გზის საფარზე და კლიმატზე და ნუ ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს. ბევრი ნიუანსია, ძალიან ბევრი. ეს ყველაფერი თუ არის და კაი ამინდი გვაქვს და მძღოლი ყავს და ავტომობილი და ყველაფერი არის, ჩვენი მგზავრობა არის მაქსიმალურად უსაფრთხო. მაგრამ თუ ჩვენ ეს ყველაფერი საერთოდ გამოვაკელით, უკვე ჩვენი მგზავრობა უკვე საფრთხის რაღაც ნიშნული ზევითი მიდის და იმატებს. ამიტომ უნდა ყურადღება მიუქციოთ ამ ყველაფერს და აუცილებლად უნდა ვიყოთ ყურადღებით, არ შეიძლება ყურადღების მოდუნება, როდესაც თქვენ ხართ მძღოლი. არც ფეხით მოსიარულეს არ შეიძლება, იმიტომ რომ რაღაც რამდენიმე წამის გულისთვის შეიძლება ჩვენ საფრთხეში ჩავიყენოთ თავი და სხვას ჩავაყენოთ, დავღუპოთ, ასე ვთქვათ. ამიტომ ვიცოდეთ, რომ ავტოსაგზაო შემთხვევა ხდება, სულ გრძელდება რამდენიმე წამის განმავლობაში.
არავის არ ეგონოს, რომ იქ რაღაც წუთები გაქვთ, თუ რომ არავითარი, იქ არის წამებზე, თუ ღვედი არ გიკეთიათ, თქვენ ვერ მოაწერთ ღვედის გაკეთებას, ამიტომ უნდა წინასწარ უნდა ვიყოთ შემზადებული და უნდა ვიყოთ ძალიან ყურადღებით, რომ ღვედიც უნდა გვეკეთოს და თუ ჩვენ ავტომობილს აქვს აირბაგები, ეგრეთ წოდებული აირბალიშები, უსაფრთხოების ბალიშები, უფრო სწორად კიდე მწყობრიდან გამოსული, აუცილებლად უნდა შევცვალოთ და ახლიან დავაპროგრამოთ, რომ იმიტომ რომ ეს პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენს უსაფრთხოებაზე. და რახან აი უსაფრთხოების ბალიშებზე ჩამოვარდა საუბარი, მე მინდა გაგაფრთხილოთ და ყველა მძღოლს ვუთხრა, რომ თითქმის ყოველდღე ხედავ, როდესაც მშობელი საჭესთან სვავს ბავშვს. პატარა ბავშვებს იცით საერთოდ მარჯვენა მხარეს, ანუ მგზავრის მხარეს, ახლა მარცხენა საჭიან ავტომობილზე ვსაუბრობ, რომელიც არის ჩვენთან მიღებული და ისე არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი. იქაც კი არ შეიძლება კალთაში რო ჩაისვას შობელმა, იმიტომ რომ უკან უფრო უსაფრთხო არის და თუ თავის ავარძელზე ზის, კიდე უფრო უსაფრთხო არის. თუ მოზდილი არის, მას უნდა ქონდეს სპეციალური ბალიში, რომელზეც ზის, რომ ამაღლდეს, იმიტომ რომ ის ღვედი ყელთან არ ქონდეს და ქონდეს მხართან. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ავტოსაგზაო შემთხვევა არ მოხდეს და ამუხრჩოს ადამიანო ძღოლმა და ყელი დაუზიანოთ ბავშვს, იმიტომ რომ მას ღვედი, იმიტომ არ შეიძლება წინ 12 წლამდე ბავშვის დაჯდომა, რომ მას ღვედი არ აქვს მხარზე. მას აქვს დაბლაზის და აქვს ყელთან. ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ და ბავშვი როდესაც ზის წინ საჭესთან და შეიძლება თავისით გაიხსნას აირბაგი, ელექტრონიკა, არავინ არ იცის რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ შეიძლება ვიღაცა დაგვეჯახოს ძალიან პატარა მანძილი. ვერ გადარჩება ბავშვი, ვერანაირად ვერ გადარჩება ბავშვი იმ ხელა დარტყმაზე. აიღეთ YouTube-ი და ნახეთ რა ხელა დარტყმა აქვს უსაფრთხოების ბალიშს, ეს არის გათვლილი სრულწლოვან ადამიანზე და ისინი ზოგი ითიშებიან კიდევაც ავტოსაგზა და რომ გადარჩება. ბავშვს წირავთ თქვენ და თუ ვინმეს დაინახავთ, რომ ესეთ რაღაცას აკეთებს, აუცილებლად შენიშვნა მიეცით. რომ რამე რომ მოხდეს, ის კი გონია რომ ავარი, ყველა ეგრე ფიქრობს რომ ავარიაში არაზუს არ მოყვება. აბა ვიყვება მაშინა რო საძოვრული არ არის. ხოდა შეიძლება თქვენ გაჩერებული იყოთ, უბრალოდ დაკოქილი ავტომობილი ბავშვი ჩაისვათ კალთაში და ვიღაცა დაგეჭავთ, გაიხსნება აირბაგი. თუ ღვედი შეკრულია, გაიხსნება აუცილებლად აირბაგი. და რახან ღვედს შევეხე აქ ცოტა გადაუხვიეთ ჩვენ თემას, მაგრამ მე მგონი რომ ისეთ თემაზე ვსაუბრობთ, რომ ეს უნდა შევაწროთ ძალიან ხშირად, იმიტომ რომ აი მე მინახე ესეთი რამ, როდესაც ღვედი არაფი ისე აქვს შეკრული როგორც საჭირო, არამედ უკან აქვს გატარებული და კომპიუტერს ატყუებენ, რომ ვითომ შეკრული აქვს. ეს კიდევ უარესია და მე აგიხსნით რატომ არის, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი კიდევ გეტყვით. ღვედი და უსაფრთხოების ბალიში ერთად მუშაობს ეფექტურად. ღვედი იჭერს ადამიანს, რომ წინ არ წავიდეს და ის სიფრთხეც უნდა გაითვალისწინოთ. თუ ღვედი არის დახვეული და ისეა ის წვრილად, ხომ ის აზიანებს ადამიანს, უნდა იყოს ტყელისი. ის გათვლილი არის, რომ ის ორი ღვედი იმ თელის სიფრთხით უნდა ქონდეს ესე გადაჭერილი, რომ ის იჭერს და არაზიანებს ადამიანს, შენ როცა დაუწიწდეს, მაგრამ ზოგს აქ დახვეული რაღაცა გადა ესე დაკლაკნილი და ის მას შეიძლება დააზიანოს. მაგრამ ჯობია ქონდეთ ვიდრე არ ქონდეთ. მაგრამ უყურეთ რაშია საქმე, როდესაც თქვენ ატყუებთ კომპიუტერს და ჩარჭობილი არის, ვითომ ღვედი გაქვთ და ამ დროს არ გიკეთიათ ღვედი, ხო? ეს არის 10-ჯერ და 100-ჯერ უფრო სახიფათო და რატომ? ავტოსაგზაო შემთხვევის დროს ადამიანის ტანი მიდის წინ, იმიტომ რომ ვერ იკავებს ღვედი და ბალიში რო ხვდება თავში, კისერში ტეხავს ადგილზევე. ანუ ჯობია რომ ბალიშიც არ გაიხსნას ამ მომენტში, მაგრამ თქვენ მოატყუეთ უკვე კომპიუტერი, რომ თქვენ იმან იცის რომ გიკეთიათ და ის ხსნის. მიხვდით ხო რა შეასახმე? ამას თუ თქვენ ყურადღებას არ მიაქცევთ, კიდე უფრო ცუდ შედეგებს მივიღებთ, იმიტომ რომ ადამიანი არ ეგონოს ვინმე, რომ ის ავარიის დროს ის შეიკავებს თავს, ვერაფრით ვერ შეიკავებს, მითუმეტეს გმერძე ჯდომი. საჭესთან ვინც არის, საჭესზე აქვს და კიდე რაღაცნაირად შეიძლება ცოტა შეიკავოს, დააჩნია სიჩქარეს, გააჩნია დაჯახებას კუთხით, რამდენ რა კუთხით თუ მყისიერად ჩერდება ავტომობილი, ეს არის საშინელი. ამიტომ ზუსტად მე ვიცი რომ არასასიამოვნო რაღაცებს ყვები, მაგრამ იმიტომ ყვები, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი გადავარჩინოთ. არავითარ შემთხვევაში არ ვიმგზავროთ ღვედის გარეშე, არავითარ შემთხვევაში ერთი ზოგი ერთს იკეთებს ესე და მეორე უკანა. ხო, ეს ღვედი ისთვის არის, ახლა აგიხსნით. რომელიც მხარზია, მხარიდან ჩამოდის დაბლა მარჯვენა მხარეს, ის არის რომ წინ დაგვიცვას და მეორეც გვიცავს, მაგრამ მეორე განსაკუთრებით გვიცავს ამოტრიალების დროს, რომ ჩვენ თავი არ დავარწყათ სახურავს. როგორც კი ავტომობილი რამდენიმე გრადუსით გვერდზე გადაყირავდება, თუ წესრიგში არის ავტომობილი და ღვედის და ყველაფერი, ის იჭედება, ის აღარ გამოდის. და როცა ტრიალდება ავტომობილი, ის დაბმული არის. არც გვერდზე, არც ზევით თავს ვერ მიარწყავ.
თუ ვიცი გასაგები ეს მაინც ამეც ხომ ამოყირავდეთ რომ მიხვდეთ რომ რისთვის არის ეს ღვედი რა ვიღაცამ ხომ უნდა გითხრათ რომ ღვედი არის ძალიან ძლიერი რამ და ახლა რა თქმა უნდა ახლა 200 კილომეტრზე არ ძღვედი შველის და არაფერი თუ ავტომობილი არაფერი არ დარჩა მაგრამ აქ საუბარი არის 60 კილომეტრზე 70-ზე 80-ზე და შეიძლება უფრო მეტზეც მაგრამ თუ არ მოხდა მყისიერი გაჩერება. მყისიერი გაჩერება ნიშნავს, რომ ბეტონის კედელს უნდა ეჯახა, ან ხეს უნდა ეჯახა, ავტომობილი ჯვარი წერია ყველას. იქ უკვე არანაირი ღვედი და არანაირი აირბაგი არ შველის, მაგრამ ჩვეულებრივად თოც ადამიანი მოძრაობს, იქ გათვლიერ ქალაქი, ქალაქ გარეთ. ესეთი ავტოსაგზაო შემთხვევები, რომ ავტომობილი 200-ით მიდის და უცბად გაჩერდა, სადღაც დაეჯახა, ესეთი 1001 არის, 1001. და ისიც იმასაც მიზეზი აქვს, რატომ მოხდა ეს? უცოდინარობის გამო მოხდა. იმიტომ რომ როდესაც ან ასვამი იყო ეს ადამიანი და ან ჩაეძინა. სხვა ვარიანტი არ არსებობს. ან ასვამი. ხო, ასვამი ან ჩაეძინა, ან კიდე თუ, ავიც ეხლა თუ გადაუკეტეს გზა, ეს უკვე უცოდინარობის ბრალია, რომ არიცი ამის გადაკეტა გზა, რომ რა შეიძლება ამას მოყვეს. არ გაულია სკოლა. არაფერი არ იცის აბსოლუტურად, წარმოდგენა არ აქვს რა არის ექსტრემალური მართვა, კონტროლური მართვა, რამდენ მეტში ჩერდება ავტომობილი. ესე იგი, მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ თქვენ უსმენდით რადიო პოდს, თქვენი რადიო მომართული იყო FM 99-ზე და 3-ზე და ჩვენი სპონსორი გახლავთ პრემიქსი. პრემიქსი გახლავთ თვითონ სახელიც გეუბნებათ, რომ პრემიუმ სათადარიგო ნაწილები შემოაქვს ამ კომპანიას, და ზეთები და არ ვიცი რაც გააჩნია, ყველაფერი სანთლები იქნება ეს თუ უბრალოდ საწმენდები, სფანჯრის საწმენდები, დორნიკებს რო ეძახით ავტომობილისთვის, ყველაფერი არის მაღალი ხარისხის. მე რამდენჯერაც გამჭირდა და შევიძინე, ყველაფერი აღმოჩნდა მაღალი ხარისხის. რა თქმა უნდა, ფასების შესაბამისი არის. ვერანაირად ვერ შეიძენთ თქვენ რაღაც დაბალი ხარისხის აუჩა დეტალს. დეტალის ფასად პრემიუმა ეგეთ ესეთი რამე არ არსებობს, თუმცა მათ აქვთ ფასდაკლებები და აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ეს ყველაფერი და დარეკოთ ტელეფონის ნომერზე, თუ თქვენს ავტომობილს სჭირდება დახმარება და თქვენ გინდათ რომ ან ზეთი შეიძინოთ, ან სათადარიგო ნაწილები, ან ნებისმიერ სხვა რამ, რომელიც აუშვეს სჭირდება თქვენს ავტომობილს, ან უბრალოდ კონსულტაცია გაიაროთ, ტელეფონის ნომერზე უნდა დარეკოთ 595-855-155. ჩვენ გემშვიდობებით ერთი კვირით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. გაგზავნებით.